საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციის საერთაშორისო კონფერენცია გაიხსნა ბათუმში. კონფერენციას 450-მდე დელეგატი ესწრება. ორი დღის განმავლობაში ინოვაციური ტექნოლოგიებისა და ამ დარგში არსებული პრობლემების შესახებ ქართველ კოლეგას გამოცდილებას ევროპელ სტომატოლოგთა ასოციაციის წარმომადგენლები გაუზიარებენ. Санишнави, я ученый ассоциация, гахлат соплио стоматологка федерации из Цеури, та эс-армамадгенлобити конференция, тардеба сорет, ам соплио сайрташорис организации из Эгидит. Теорию нацил танертат, нишнолуани аги, нишнолуан, тардеба воркшопеби, да мастер-классеби. Садас ученый картвели стоматологеби, мы игребен сул информация, титуан тависи хелит, че ясулебен хвелай манипуляция, раз танамедрове стоматологияში მიღებული არის ახალგაზრდა მკვლევარებს საშუალება ექნებათ პოსტერების სახით წარმოადგინონ თავიანთი კვლევითი სამუშაოები ასევე ყველაზე აქტუალურ საკითხზე გამართება მრგვალი მაგი და კონგრესის ფარგლებში ეს იქნება სტომატოლოგიური რეგულაციები რომელიც დღესდღეობით ყველაზე აქტუალური და ყველაზე მტკივნეული თემა არის